არის რეჟისორიც, სცენარის ავტორიც და ოპერატორიც. ფილმში პოეტური ჩანახატები ის მშთამბეჭდავი პორტრეტების შექმნას ცდილობს. ფილმის სცენარის და ტექსტის გარეშე განსხვავებული პორტრეტები და ხასიათები. სხვადასხვა ასაკის და პროფესიის ადამიანები, რომლებიც არ საუბრობენ. კლასიკური მუსიკა და შთამბეჭდავი სახეები. ყველაფერ ამას შოთა კალანდაძემ პოეტური ჩანახატები დაარქვა. ჩანახატები ბედნიერ ხალხზე. პოეტური ჩანახატების არც ერთმა მონაწილემ საკუთარი როლი არ იცის. ისინი კამერის წინ რეჟისორის კარნახით მოქმედებენ და ცდილობენ, რაც შეიძლება დასამახსოვრებელი სახეები შექმნენ. იხავე შენ თვალებს მოხამ ხამ კამერაში იყურენ ქრისტე და შენ მასე იხავე. აჰა. კარგია ძალიან. ზოგი ტირის, ზოგი იცინის და ყველა ფიქრობს. პროფესიით მხატვარი შოთა კალანდაძე ცდილობს ფილმი ფერწერულ ტილოს დაამსგავსოს და ყველა მსახიობისგან განსხვავებული ხასიათის შექმნას მოითხოვს. ეს არის როგორც ვთქვი რაღაც ჩანახატები, ფრესკები, როგორც თვითონ შოთიკო ამბობს. მე უბრალოდ შთაგონებული სახით, ასე ვთქვათ, ზივარ და ვფიქრობ ამავებაზე, ამა ცხოვრებაზე. მთლიანობაში არ ვიცი რა ხდება ფილმში. ასე ვთქვათ, უბრალოდ ვიცი, რომ რაღაცა ანუ ტიპაჟი ხარო ჩემთვისო და მინდა რომ გამოვიყენო შენი სახეო, ესე მეთქვა და მეც უარი არ უთხარი. პოეტური ჩანახატების გარდა არის კიდევ ერთი პროექტი. შოთა კალანდაძე თენგიზ მირზაშვილზე დოკუმენტურ ფილმს იღებს. ამ შემთხვევაშიც ოპერატორი და რეჟისორი თავადაა. გადაღებები ძირითადად მხატვრის სახელოსნოში, მოცარტზე, ეგვიპტურ ხელოვნებაზე, კარმენზე და ფიროსმანზე საუბრის დროს მიმდინარეობს. ფიროსმანის პოპულარიზაცია როგორ არაკლე კაცო ჩნდება, აი ბოლო დროს გამოჩნდა ერთი 23-25 სურათი და საერთოდ ნუ სამჯერ 4-ჯერ გავაკეთეთ გამოფენა. Ну, კი, ვიღაც საინტერესო, მაგრამ ეს ისეთი სურათის აღმოჩენა მაგალითად როგორც არის რთველი კახეთში, ეგ არის დიდი მოვლენა, აი სოფლიო მასშტაბით, ქართული კულტურის იმაში რაღაცა განზომილება, ეგ არის ძალიან დიდი მოვლენა, მაგრამ შესაბამისი რეზონანსი დასაკვირველი არ აქვს. ორივე ფილმის პრემიერა შემოდგომისთვის იგეგმება. როგორ გონიათ ჩვენ საუკუნეში რატო არ იყავდებიან დიდი კომპოზიტორები? როგორც მოცარტი ვერ დაიბადა, მაგრამ ეს კომპოზიტორები დაიბადა. რატო ვერ დაიბადა? ასე იყო დღევანდელი დღე და კურიერი.